Hi GDTech, მომენახე ხალხო, რამდენი ხანია ვიდეო არ დაგვიდია GDTech-ზე? გადის დღეები ყოველდღიურად რაღაც გადახრებები და ამასობაში GDTech-ი სად არის GDTech? ხო და არც ვაციე და არც ვაცხელე და პირდაპირ თბილის ელექტროჯაგრისით და ირიგატორით დაგიბრუნდით. ანუ მეტი განსხვავებული ტექი ინტეგრირებული პირიზღრუში რა მომეფიქრებინა? მოკლედ, არც მეტი, არც ნაკლები, ჩვენი ტექ არქი და ტექ რივიუები გულისხმობს სწორედ ასე რომ ტექნოლოგიური მიღწევების განხილვას, რაც ამ შემთხვევაში არის ელექტროკმილის სახეხი, შეიძლება ქართულად ალბათ ესე ითქვას, და ირიგატორი. რა თქმა უნდა, ტექნოლოგიები ვითარდება და ეს ყველაფერი აისახება არა მარტო გეიმინგში, სმარტფონებში და ასე შემდეგ, არამედ, რა ვიცი, სახლის საყოფაცხოვრებო ტექნიკაში, თავის მოვლის საშუალებებში თუ პირის მოვლის საშუალებებში. Ну, საზოგადოების რაღაც ნაწილი ამას არ აღწევს თვითკურაგებას, მაგრამ რომ მოგვიდაკუნებს ხოლმე რაღაც ასაკი და რა აქტივდება, კმილი რა აქტივდება, მე ყველას ახსენდება, უი როგორ უნდა იქნება რამდენი ხანი ხო და ასე შემდეგ. Philips-ი კი ამართულებით ლიდერი კომპანიაა და იდეაში Philips-ი პირდება იმას, რომ თუ დაიწყებთ ელექტროჯაგრისების მოხმარებას, შანსი არ არის აღარ ვეღარ გადახვალთ ესე ვთქვა ტრადიციულ მეთოდებზეო. Და რა თქმა მისი გამოყენების შემდეგ ვიგრძნობთ კომფორტს, სისუფთავეს და ნუ რეალურ შედეგს. სწორედ ამ ბრენდის პირის გრუს მოვლის საშუალებებში საკმაოდ დიდი არჩევანია, თვითონ მათგანი როგორც ზოგადად ტექში განსხვავდება სპეციფიკაციებით, შესაძლებლობებით, რა ვიცი, ბრუნვის სიხშირით და ასე შემდეგ კომპლექტაციებით. რა ყველაზე მთავარია, Philips-ი ნებისმიერ მათგანში იყენებს დაპატენტებულ ტექნოლოგიას, Sonic Air ტექნოლოგიას, რომელიც აერთიანებს მოძრაობის მაღალ სიხშირეს და დიდ ამპლიტუდას და ეს ყველაფერი ერთად იწვევს ესე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვან პულსაციას პირის გრუში. და თუ სწორად მახსოვს, ელექტროჯაგრისი წუთში 31000-ზე მეტ ბრუს აკეთებს. წამში რამდენს აკეთებს, აბა გამოითვალეთ და აკომენტარეთ. ხო და აი მაგდენი რაოდენობის ბრუნს აკეთებს, 31000-ზე მეტ ბრუნს, ანუ წამში იმდენი რამდენის დააკომენტარეთ, ანუ ბრუნს აკეთებს იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, ნადების მოშორება უზრუნველყოს თითქმის კი არა და მაქსიმალურად თითქმის 100%-ით. თან unboxing-ს გავაკეთებ, ძალიან გავერთე, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ესე ვთქვათ, წარმოებელს Philips თურმე გათვალისწინებული აქვს. მე რო ვიქნები ცოტა ხანში ეგეთი ხალხი, ანუ ბრეკეტებიანი ადამიანებიც. და სპეციალურად ისე არის შემუშავებული, რომ არ დააზიანოს და ესე ვთქვათ, კარგად გაწმინდოს ბრეკეტებზეც ნადები და არ დააზიანოს ემალი, კბილი, ღზილი და ასე შემდეგ. ღზილი დააზიანოს კი არა პირიქით. ღზილისთვის ესე ვთქვათ, საკმაოდ ისეთიც არის. მაგრამ აქაც მივალთ. რაც შეეხება ყუთს, ყუთში როგორც ნახეთ, განთავსებულია დოკუმენტაცია, რომელიც ამ შემთხვევაში მაინც აღმოსავლეთ უნდა წაიკითხოთ, როგორ პირში ითავსეთ თქვა თუ არაფერი. თვითონ თავარი device-ი, რომელიც ვიბრაციას გამოყოფს. ყუთში ასევე მოთავსებულია ლოგიკური ანტენი და თავი. ერთი თავი მოყვება, ესე ვთქვათ. ხო, კიდე ამ ყველაფრის პლუსი არის თურმე ის, რომ ანუ თავარი ღირებულება და თავარი შესაძლებლობები, ეს ფუნქცია, რასაც ვისაუბრეთ, ჩაშენებულია ყველაფერი აქ. ვა, რა მაგარი ვიბრაცია. და შესაძლებელია იდეაში ოჯახში იყოს ერთი ან ორი, თუ ეხა ძალიან პარალელურად არ გინდა წვილების ხეხვა და თავები გქონდეთ განსხვავებული. გავხსნი რათან თავსაც. შესაბამისად, გექნებათ ერთი ელექტროჯაგრისი და რამდენიმე თავი. ეგ არის. ძალიან კაი. აი დამტენი. დამტენი ესე გამოიყურება, აი ესე თავსდება დამტენში და რეალურად სულ გიდევთ აფაზანაში. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ ბაზარზე არსებობს ძალიან ბევრი ელექტროჯაგრისი, მეც მქონია ესე ვთქვათ რაღაც დაბალფასიანი და მათ იდეაში არ უტარდებათ ტესტირება, რაღაცა კლინიკური შეფასება, არ უტარდებათ ბალანსის ტესტები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერში Philips-ი ძალიან გამორჩეულია. ჩატარებული აქვს ყველა ტესტები, თურმე გატესტილია ძალიან მრავალგზის და ნუ კლინიკურად არის დამტკიცებული, რომ უზრუნველყოფს უსაფრთხო შედეგს. რაღაცა ბეჭდიანი დოკუმენტებიც მოყვება. მე შეგიძლიათ გაარკვიოთ. დოკუმენტაცია მოვათავსოთ. ხო, რა კინაღამ დამავიწყდა? 14 ერთი დაყენვით, მოკლედ შესაძლებელია 14 სესიის ჩატარებაო. ასევე ალბათ ყველა მიცით, ესე ვთქვათ, რა ვიცი, ვინც კი კბილისაკითან ყოფილა, მეც რამდენჯერ ვთქვა, რამდენჯერ ვთქავს სტომატოლოგს, რომ აუცილებელია მინიმუმ 2 წუთი იხეხავდეთ კბილებსო. შესაბამისად, ამ ელექტროჯაგრის თურმე ჩაშენებული ქონია ეს ფუნქცია, ან როდესაც დაიწყებთ ხეხვას,
ორ წუთში თვითონვე გაჩერდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ტაიმერის დაყენებაც კი არ გინდათ და სულ როცა ვიხე ხალხო მე რაღაცა მექანიკურად ტრადიციული გზებით, სულ მაგას ფიქრობ, რომ ხა გავიდა 2 წუთი თუ 1 წუთი თუ წუთ ნახევარი. ამ ხრივაც საკმაოდ კომფორტულია. რა შეეხება ამ ელექტროჟაგნისის ღირებულებას, საქართველოში მისი ფასი არის 129 ლარამდე და შეძენა 2 device-ის შესაძლებელია PSP-ში, Windows-ზე და Nido-ზე. რა შეეხება ჩვენს მეორე სტუმარს და უფრო მნიშვნელოვანს და უფრო არ ვიცი, განსხვავებულ შეიძლება ესე ითქვას და ტექნოლოგიის უფრო დიდ მიღწევას. ეს არის ირიგატორი, იგივე ფლიოსი. ეს დივაისი არის მათთვის, ვინც ძალიან ხშირად იყენებს კმილის საწმენ ძაფებს და გამოსავლებს ხელს და ასე შემდეგ. ვა, თავისი აზრი აქვს. და რეალურად ფილიპსის Airflow-ი ესეთი მოდელი უზრუნველყოფს საკმაოდ თანამედროვე გზით ამ ყველაფერს და ძაფებით კბილებში ჩიჩქნა აღარ იქნება საჭირო. ო. მოკლედ, ხუთში მოთავსებულია, როგორც უკვე დაინახეთ, ერთი თავი, თვითონ device-ი, როგორი აუზი აქვს, ნახეთ. აი აქ მოთავსდება სითხე, აი ეს დაყენდება ესე და ასევე დამტენი, რა თქმა უნდა, იგივენაირი, რეალურად შეიძლება ერთმანეთის დამტენებზეც ჯდებოდეს. ბატონმაც არა. იმენა, ცოცხალი ტიპები არა, მოპოსუნები. ანუ კიდევ ერთხელ რო აღვსნა, მეც ძალიან ესე ვთქვათ, მაინტერესებდა რატო არსებობდა ეს. ანუ ირიგატორი არის მარტივი და სწრაფი გზა, გაითავისუფლოთ კბილებს შორის სივრცე რაღაცა ნადებებისგან და დაახლოებით ორ კვირაშიო რაღაცა კონკრეტულ შედეგს დაინახოთ. ნახოთ. მასზე მოთავსებული ეს თავაკი უზრუნველყოფს მაღალი წნევით წყლის გამოშხეთებას და სწორედ ეს ასუფთავებს კბილებს შორის სივრცეს. როგორც ფილიპსი გვპირდება, Airflow Ultra ნადებს მოაცილებს 99.9%-ით და ასევე რა თქმა უნდა კარიესის წარმოქმნას საკმაოდ ძლიერად უშლის ხელს. ანდერ ლაპარაკს, მოდი ჩავასხათ ახლა წყალი და გავტესტოთ. ამის შემთხვევაში 60 წამი არის საკმარისი მისი გამოყენება იმისთვის, რომ შედეგი მივიღოთ და თავის გამოცვლა საშუალოდ 6 თვეში ერთხელ მაინც უნდა მოახერხოთ. ოჰო, საკმაოდ შორსისთვის, კბილშის და პირის ღრუშის ვიბრზენი ეს, აი ესეთი გამოშხეთების შესაძლებლობა აქვს. მაგრამ საკმაოდ ძლიერი წნევური დარტყმა აქვს და როგორც ვთქვი, შემდეგ იშლება უკვე როგორც გრაფიკული ვიდეო ნახე და საკმაოდ კარგ ეფექტს აკეთებს. ალბათ საინტერესოა მისი ფასი. მისი ფასია საქართველოში 329 ლარამდე. ისეთი ღირებულება აქვს, რომ უნდა ღირდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მისი გატესტვა. მე აუცილებლად გავტესტავ სახში ამ ყველაფერს და ჩემი აზრი მექნება. საბოლოო ჯამში რო შევაჯეროთ, ესე ვთქვათ, კმილის ელექტროჯაგრისი, ეს არის ის, რაც ალბათ ყველას უნდა ქონდეს, იმიტომ რომ საკმაოდ საჭირო რამეა და საკმაოდ ეფექტური მისი ტექნოლოგიიდან გამომდინარე. რა შეეხება ირიგატორს, იმდენად საჭიროა, რამდენადაც თქვენი პირის ღრუს სისუფთავე გაინტერესებთ, შეიძლება ესე ითქვას. თუმცა მათი ფასებიდან გამომდინარე, შეიძლება გავაიაფოთ იმით, რომ შევიძინოთ რამდენიმე თავი და ოჯახის წევრებმა დაიშეარონ და სხვადასხვა ოჯახის წევრს ყველა თავისი თავები ქონდეს. ამ ხრივ შეგვიძლია თანხები გავყოთ და უფრო იაფი გამოგვივიდეს. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. რა ვიცი, საქართველოში იმედი მაქვს გავს პროდუქციაზე ჯერჯერობით არავის ქონია ვიდეო და იმედი მაქვს საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდეთ. მეც აქამდე არ ვიცოდი, სანამ უშუალოდ შეხება არ ქონდა ამ device-ებთან, მეური წვლილმანი, ასე რომ წარმატებას გისურვებთ. ასევე მადლობა უთხრათ Philips ამ პროდუქციის გამოგზავნისთვის. თქვენ კი არ დაგავიწყდეთ GDTech-ის არხის გამოწერა, დააჭერეთ subscribe ღილაკს, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, ოღონდ all notification-ზე. შემდეგ ვიდეომ და დაგემშვიდობებით, დროებით. ბუმ ბუმ.